ნიუ-იორკის ავტოგამოფენაზე აშკარად გამოიკვეთა მწარმოებელთა აქცენტი უსაფრთხოების მეთოდების და უახლესი ტექნოლოგიური სიახლეების დანერგვაზე. დამთვალიერებელს არანაკლებ აინტერესებდა ეგრეთ წოდებული 스마트ფონების მანქანის აპლიკაციები, რომელთა სიუხვეც ასევე თვალში საცემი იყო. 2015 წლის საერთაშორისო ავტოშოუზე ძირითადი აქცენტები პროდუქციის ტექნიკურ მხარეზე გაკეთდა. რა იქნება თუ ავტომობილების ფარების ტექნოლოგია უკეთ დანახვის საშუალებებს გაზრდის ან მანქანამ ჭიძრო ადგილას პარკირებასა და გამოსვლაში დაგეხმარებათ ან მოგაძებნინებთ მანქანას რომელიც არ გახსოთ და აყენოთ ტექნოლოგიათა უმრავლესობა smartphones-ის მankanasand dakavshidobas ithvalisines. კომპანია Lincoln-ის აპლიკაცია ტელეფონით მანქანის ძაკოქვის, კლიმატის კონტროლის და ავტომობილის გადავსებულ პარკინგზე მოძებნის საშუალებას იძლევა. მობილურების საუკუნეში ახალი Toyota Moray მომხმარებელს განსხვავებულ ინოვაციას თავაზობს. ამ ავტომობილს აქვს ეგრეთ წოდებული შეან უკაბელო დამტენი, ეს იმას ნიშნავს, რომ სპეციალურ დასადებზე ტელეფონის მოთავსებით ის ყოველგვარი კაბელის гараჟში დაიტენება. 2015 წლის ავტოშოუზე ტექნოლოგიურ მიმართულებას უსაფრთხო პროდუქცია წარმოადგენდა. კენშოქმენი სისტემა, რომელთა წ феხეთ მოსიარულეთა დაფიქსირება ხდება. მანქანის სიახლოვეს მიყốp ადამიანებს ის ამოიცნობს და სიგნალს იძლევა. ქო ამას მსგოლის რეაგირება არ მოხდება, მანქანა თავისით დაამხრუჭებს. შეჯახების წინა მონიტორინგი, რომელიც ძირითადად ზვირადღირებული მანქანების მხასიათებელია, შევროლემ ამ ტექნოლოგიის მასობრივი გამოყენება დაიწყო. Toyota-ს უსაფრთხოების სისტემის დანერგვას ყველა მოდელზე აპირებს. მომავალი 2 წლის განმავლობაში ეს ღირს 500 დოლარით მეტი დაუჯდება. გამოტებული იქნება უსაფრთხოების random-ის სისტემა, მათ შორის შეჯახების წინა მონიტორინგის და ხაზების კვეთის გამსაზღვრელი მაუწყებელი. ჩვენი ზღოლები უნდა იყვნენ დაცული ისევე, როგორც ფეხით მოსიარულები. ამ პრობლემასთან ერთად ჩვენ გარემოს დაცვის საკითხებსაც ვიმუშავებთ. ექსპერტები ამბობენ, რომ კონკურენცია ავტოინდუსტრიაში ახალი ტექნოლოგიების განვითარების პერსპექტივებს იძლევა. ინტერიერისა და ექსტერიერის გარდა ძალსაჭარად ყურადღება ახალ ტექნოლოგიებსა და მეტად უსაფრთხო ავტომანქანებზე გაкетდა. ლიკა გორგილაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.